როგორ ვებრძოლო შურს. პირველ რიგში გაიაზრე, რომ მაშინაც კი, როდესაც სხვა ადამიანს მიწასთან ასწორებ, შენ მასზე უფრო დაბალ პოზიციაზე იმყოფები. მეორე, შეეშვი შედარებას. შენ ხარ შენ, შენი უნიკალური რესურსებით, შენი გზით, შენი ცხოვრებით და მიზნებით, შეედარე საკუთარ თავს და ეცადე აჯობო. მესამე, შურის დროს კარგავ ძალიან მნიშვნელოვან შესაძლებლობას ისწავლო სხვებისგან. წარმატებული ადამიანები ხშირად გადიან რთულ გზას და შენ, რომელიც დამკვირვებელი ხარ ამ წარმატების, შეგიძლია უფრო მარტივად მიაღწიო იგივეს, თუ კი გაიაზრებ, რა გზა გაიარა, რა გააკეთა, რამდენი იშრომა საკუთარი წარმატებისთვის. ასე რომ განიხილე სხვისი წარმატებები, როგორც კარგი სახელმძღვანელო იმისა, თუ როგორ მიაღწიო წარმატებას შენ. და ბოლო, წარმატებული ადამიანები ხშირად ბევრად უფრო კეთილგანწყობილები არიან შენს მიმართ, ვიდრე გონია, ამიტომ საჭიროების შემთხვევაში შეგიძლია ან რჩევის, ან გარკვეული რეკომენდაციის საკითხად მიმართო და შეიძლება დაგეხმარონ კიდევაც.